Mogesalmobit etershia sakmis kursi dghis mtavar biznes da ekonomikur temebs me zhurnalisti Eline Gogberashvili gagatsnobt. Dedakhalakshi mizitulobis akhali tsentri gachndeba Kakhakaladzem Tbilisis munitsipalitetis mtavrobis khdoma dghes Lagunaveres mimdebare territoriaze Bidzina Ivanishvilis akhal proektze saubrit daitsqo. Misit mit Laguna Veres, mim de bare dar se boli abreșumis carhmis zvelișene ba araris culturului mecutreau bizzegli tumța, șenar ciunde bada șerz meva dagat milgana șenia nebas. Calatem axena isitrom Laguna Veres a utreba și gada ecema municipalități da infrastructura slua da atreba. Anuca Ciohatem și a pasebina proiectis detale vida misa transport o gaulenat filisis vicemers da detale vizore disguert de bahla perda bereteși, anuca mogesel nobita gismit. Eleni Robert Snobiliat, filisis centri, gmirte moedan, ერთ-ერთი ყველაზე დიდი უძრავი ქონების პროექტის განხორციელება იგეგმება. Საქალაქო ურბანულ სამსახურს ქართულ ჯგუფში შემავალმა კომპანია კოსტავას 79 უკვე წარუდგინა პროექტი, რომლითაც აბრეშუმის ქარხნის ტერიტორიაზე მრავალფუნქციური კომპლექსის მოწყობა იგეგმება. არქიტექტურული ნახაზების მიხედვით პროექტი ორი ცათამბჯენისგან შედგება, რომლიდანაც ერთი სიმაღლე მაქსიმუმ 65 სართულით არის განსაზღვრული. პროექტის მისამართით კრიტიკა ბოლო დღეები აქტიურად ისმის, რადგან ინვესტორი კომპანია მათ შორის გენგეგმი დადგენილი ფუნქციური ზონის ცვლილებას ითხოვს. Არსებული რეკრეაციული ზონა საზოგადოებრივ საქმიანი ზონით უნდა ჩანაცვლდეს. Საკითხს გამოეხმაურა მათ შორის თბილისის გენგეგმის ავტორიც, რომელიც ამბობს, რომ ვერსა დამოიკითხა გეგმარებით დავალებაში მყარი არგუმენტაცია იმის შესახებ, თუ რატომ უნდა შეიცვალოს სარეკრეაციო ზონა საზოგადოებრივ საქმიანი ზონით. თბილისის ვიცემერი კი თვლის, რომ ამ ცვლილებას ტექნიკური ხასიათი აქვს და ამბობს, რომ ტერიტორია რეკრეაციული ზონის სტატუსის მატარებელი არც დღეს არ უნდა იყოს. Recreațiul zona rațaris, au fost anișunile, pentru că au avut funcțiile zone, dar și să vorbim, imas rațul pe dresar. Și să vorbim, Israel dresar, am fost recreațiul zona, cu ea am luat, tu să mă mesi mizgen, ghe gmo, rato, mă zda, to, esar, teritoriul, și în arciune, vadă, medic, arthile, bismiznit, romțot, au pro, medic, urat, sa gebi, o să gaz, o tele, bismireba, am itomat, ca să gebi arom, da, e do, zone, recreațiul zone, status, tu să misi, trevandeli, arsebul, funcții, dar am un dinare, dresul pe rațac, iar ar secreațiul zone, esar, s-a zgadat, s-a cumen, zone, și să vorbim, zonis ცვლილება ჩემთვის პირადად ეს არის ყოველ ტექნიკური ცვლილება, მაგრამ კონცეპტუალურად სულაც შესაბამისობაში იმასთან რაც დღეს არის და რაც უნდა გაკეთდეს. Კიდევ ერთი საკითხი, რომელიც პროექტის გაკრიტიკების მიზეზი გახდა, სატრანსპორტო მიმართულება. ექსპერტები აცხადებენ, რომ ასეთი მასშტაბური პროექტის განხორციელება მიმდებარე ტერიტორიაზე სატრანსპორტო კოლაფსს გამოიწვევს. ამოსაზრებას არეთანხმება თბილისის ვიცემერი და ამბობს, რომ პროექტს ტრანსპორტის მოძრაობაზე გავლენა არ ექნება. თუმცა ხმალაძე მაინც თავს იზღვავს და აცხადებს, რომ ყველაფერი კვლევებით უნდა დადგინდეს. თბილისის ვიცემერი ამბობს, რომ მოძრაობის განტურთვას მიმდებარე ტერიტორიაზე ბენზინგასამართი სადგურების და სხვა მცირე დაწესებულებების ის აღებაც ხელს შეუწყობს. ხუთი თვის წინ ხმალაძეს სხვა პოზიცია ჰქონდა, მაშინ ამბობდა, რომ ბენზინგასამართი სადგურების აღება ხელშესახებ ცვლილებას ქალაქს არ აძლევდა, რაც კვლევებით დაადასტურა. დღეს ამ საკითხზე გაწყობები შეცვლილია. Ხუთი წლის წინ მუნიციპალიტეტს ჰქონდა კიდევაც ინიციატივა, რომ აგვეღო საერთოდ ეს ბენზინგასამართი სადგურები, იმიტომ რომ ცოტა მეტი სიხალვათი მიგვეცა და მეტი სივრცე ტრანსპორტისთვის გადაადგილების კუთხით. შესაბამისად, კარგი იქნება, რომ უკვე მუნიციპალიტეტს ექნება შესაძლებლობა, რომ ტერიტორიის თლიანი მოწესრიგების კონცეფციის ფარგლებში დავიწყოთ მიმდებარე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. მოვაწესრიგოთ ასევე საფეხმავლო სივრცეები და მიწისქვეშა გადასასვლელები. გეგმარებითი პროცესი ასევე ითვალისწინებს გასანაშენიანებელი კომპლექსის ზეგავლენას ტრანსპორტზე და მხოლოდ ამ პროცესში და ამის შედეგად მიიღება შესაბამისი გადაწყვეტილება. პირადად ჩემი აზრით, თუ გაინტერესებთ, ეს პროექტი განსახორციელებელია და მას გავლენა არ ექნება, თუმცა ეს უნდა ვნახოთ ყველაფერი დოკუმენტურად. Თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე გაჟღერდა ახალი ინიციატივაც, უფრო კონკრეტულად კახაკალაძემ თბილისის ვიცემერს დავალება მისცა, რომ შეიმუშაონ ახალი პროგრამა, რომლის მიხედვითაც ისტორიულ უბნებში ავარიული საცხოვრებელი სახლების ჩანაცვლება უნდა მოხდეს. მისი თქმით, დღეს პროცესებს გენგეგმით დადგენილი სტანდარტები აფერხებს, არა და შენობები მძიმე მდგომარეობაშია. კალაძემ მის მოადგილეს პროცესში ბიზნესის ჩართვა დაავალა. თემაზე მუშაობას, რა თქმა უნდა, ვაგრძელებ და უფრო მეტ დეტალს უკვე ჩვენს მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. Მადლობა ანუკა, ეს ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე იყო. ჩვენ კი განვაგრძობთ ეთერს რუსეთ-საქართველოს შორის ფრენების აღდგენაზე. Საუბარი რუსეთში აქტიურად დაიწყეს, ბიზნესის ნაწილი კი ფრენების აღდგენას არ ემხრობა. კერძო სექტორში მიაჩნიათ, რომ ავიამიმოსვლის განახლების შემთხვევაში ქართული კომპანიები რუსეთში ვერ იფრენენ. Სანქცირებული რუსული ავიაკომპანიების ქართულცაზე დაშვება კი მათთვის მოსკოვის ინტერესების გატარებას ნიშნავს. რუსეთ-საქართველოს შორის ფრენების შესაძლო აღდგენის საკითხზე ბიზნესის პოზიციას გიგა ბენია გაგვაცნობს
Giga Guerte Bahla, pe Dabireta și Giga Mogesal Nobit Dagismet. Mogesal Nobielene, Bolo Erticuira, Ruseca Cartolo Shoris, Prenebisah Genaze Saubari Acti, Urat Mim Dinareo, Vger Lavrovi Gamovida, Romelmat, Sakartolo Spavro Bashia Koda, Prenebisah Genizm Zauba Gamuas Hada, Lavros Gavrilovis Gans Hadeba Mohua, Romelmat, Preneb Tanertat, Sakartolo San Diplomatiuri Urtierto Babisah Genaze Saubra. Ruseci Gagate Bulgans Hadebeb Smartoli Gundis Nazili, Sheidzle Bait, cu Siharul Cehuta, Tumța Business am Siharul Sahariziareps. Kerzo sectorii Ixaneps Tsarsos Romelmat Sisini Ara Erthel de Azarala. Șestebamisat sa aviația tot turistului companie Bisnațelși, aviem imăsului sa ahtgenas arem hrobian, tumța matinațelii arga moriți hausrom. Sa cartolos mta avrobis drevandeli politicii din gamom din are șesat zloa ruset ma ahniștului nabici gadat gas. Colțul, absoluturat, are regăță mudrauba, ianuarie, februarie, da, Magdros cu eubnebian, ro, ai unda ahtges, ai sa cartolo cargativceva, ai mosolodnelia, ai ramis, mai sidan, adram, mai martidan. Cerge romit armina, hierce. Situația este tiro, upro, șeileba, ehavit cu ormozat, ormozat, zero, șeileba, roarges. Ține să lepși, romekit trebuie, ne veub nebode, șanse are. Ei, centra situației din gamom din are ruseț, beuri, partneri ar dar ceata, ga sa premia de ghidicot act, te șeileba, miznit rogorț, habi moih manuț, a cartelos aeroporte, a nuci ni aeroporte, a bita ga primi, meteorope. Ce ma compania, era data urger, zalen seriozul iziani moguadgar, ruța orta se ecuși, ce împreună bi condă da embargos, statul se ca guicer, dar ei se vedea la multe milioane de dolari, ce ni darcea rusețis teritoriaze, meoreger, ce ni movicri, bete energia, ori înțelegi și am de vorbit să am înțeles legal vidia, da, ori te-a sărăua și îi se oprene biuța ahtga, ce în este mi-am mit urat mi-e salmet, da, își oferă nebi David Reda, ar uite odiru, sam tuși, mohle voda omida, da, tauz da goesc mai voda rusetis, da, își o gaguicer da, da, ce în martis tuși, ce în gada urit 3 milioane de dolari, rosaro navigația și, da, ehla, mi-am varta rusetis tarul, asta tu, hsnia, ai ce în ipul lebre, omle biti cartul meu businessman, ba, ce în gada ui hade, ta avia, avia companie, ma, is pul, i geris pul lebi, da, brundes. Prenebis ahtgenas ekonomistebis natsili saphtxed miichnevs, mat miachniat rom Kremlis nebismieri nabiji Rusetis interesebs emsakhureba. Prenebis ahtgena Moskovis interesebis gatarebas nishnevs biznesis natsilistvisats. Magalitad Georgi Kodua atskhadebs rom am vitarebashi kartuli aviakompaniebi rusetshi aviareisebs ver sheasruleben, radgan mat aviakhomaldebis mtsarmobelta mkhridan Iranshi, Rusetsa da chrtiloet Koreashi prenebi aksaruli akt. Akve saintereswa shezreben tu ara tavat rusuli kompaniebi sakartvelos preneps, mașin rodesat dasavlec matvis sankciebi aqs datasebuli. Air Georgias damputznebeli BMG-stan atskhadebs rom es sakartvelos mtavrobazia damokidebuli. Sakme isaa rom sakartvelo Eurokontrolis tsevria da kveqanas svadasva valdebuleba gaachnia, tumtsa gadatsqotilebas prenebis ganxortsielebaze kveqnis mtavroba ighebs. Rog aprindes avea compania romilme rusului europeis calakshi, valdebuleba aqs im sakhmtsipos, titkvinavi dauqadagos, daupatimros da ar gadagaatanos. Chven ai ese movikcevi, chven sakhmtsipo, ratma aver movikceva, ar movikceva, ara mgoni ro sakartvelos mtavrobam rame tsinaagdegoba gauzios, imitom ro chveni daanosebulia rogorc aris eti mesedjebi ro mshvidoba gvinda da omi ar gvinda da tsamoikinet rusetis rusuli avea compania, chemi kolega ro chamoprindes da, dar asta e rat, șeuz gudon prenebi, kaxni și șem tvoi, anu mothos, amdros, prenebi se aruz gudaven, da, Europa e trusro, este un final, iar este da sancțierebuli, este droșa, da, ce am uartuit. Da, și aici ne-am de gheba, da, ițau, se ropul interes, sa cartuelo, tu uzul de da, ițau. Atunci m-am unda, gaușu, să mă numesc Hureba. Vin mei, trusro, Lavrovi, da, Gaurilovi, sa cartuelo, se interese, bine, gaun din Reops, escosi sulele, arian. Cu atât cu bine răgază, sra, amită amaze arșeidele, băt, amoge băda arșeidele, bă, chiar suple băt, cadrul obdesimas, răsăt cadrul obs, să cartulos interese bătis, să cartulos tuis, schva bevrad mnișnul ani gamut soi bărsă.
აღსანიშნავია, რომ ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დაწესებული სანქციების გამო Boeing-მა და Airbus-მა რუსულ კომპანიებს ტექნიკური დახმარება შეუჩერა. ამიტომ ლეგიტიმურია კითხვები ავიახომალდების ტექნიკურ მდგომარეობაზე. აკმაყოფილებს თუ არა რუსეთის საკუთრებაში არსებული თვითმფრინავები უსაფრთხოების სტანდარტებს. Aviaciis experti Irakli Nasidze BMG-stan ambobs rom prenebs rusuli kompaniebi tanamedrove tipis tvitmfrinavebit ver sheasruleben da rusuli tsarmoebis shesazloa sabchota tsarmoshobis tvitmfrinavebit sats ki moutsiot prena radganats tu gamoiqeneben Boeing-is an Airbus-is tsarmoebis khomaldeb shesazloa es khomaldebi sanktsiebis gamo dakarkot. Madluba Giga, rusetan aviamimosvlis shesazlo aghdgemis shesakheb shepasebebi Giga Benia mogvesmanina. Sabanco sector ma orita sudzda oriceli ori miliardi laris minda mogebit dahura. Eronuli bank is monatsemebit totmati comerciuli bank is consolidirebuli mogeba orimteli hutimetati miliardi larigo. Akedan utras ormuzda eux milionan de lar sectori mogebis gada sahati sahit gada ihtis. Zinatari monatsemebit bank ebishemosaulebi shvitmtel hutmetet miliard lar sahemateboda. Harjebiki otrimteli tramiatedi miliardi ego. Shegak senep mimdinarets midan bank ebisui sagada sahado regimi itsuleba. Mogebis gada sahati. Ati 15-ის ნაცვლად 20% ხდება დივიდენდის გადასახადი კი უქმდება. Საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია BMG TV-ს მაყურებელს 15:30-დან 20:00-მდე ვემშვიდობებით ევე პირველზე კი ტრადიციულ დროს 17:30-დან 40:00-ზე დაუბრუნდებით დროებით.